Когда-то мне папа, я помню, он уходил в море, он водолаз, он уходил в море и сказал мне: Нин, я вот ухожу в море, вернусь и плачу тебе 1000 за каждый сброшенный килограмм. И он этого на самом деле не помнит даже. Он реально не помнит этого. Но это у меня так засело, что это выросло в большой комплекс. გამხდარი ვიყავი სულ ძალიან და ისეთი გამხდარი ვიყავი, რომ შეეშინდა ჩემს მშობლებს, რომ რაღაცა ჭირდა ალბათ და რაღაც ჯანმრთელობის პრობლემების გამო წამლების დალევა დამაწყებინეს, რაც ექიმად დამნიშნა წამლები, რამაც შემდეგ გამოიწვია ჰორმონალური დარღვევები და მომატე წონაში. მაშინ ვერ ვგრძნობდი, იმიტომ რომ არ მქონდა ეს რაღაც სტერეოტიპები ჩამოყალიბებული ჩემ გონებაში. მაგრამ მე რო გაიზარდე, თინეიჯერი ხარ, რაღაცები გესმის, ვიღაცები გადარებენ რაღაცებს და ვიღაცებს. და მე ცოტა კომპლექსები გამიჩნდა, იმიტომ რომ ჩემს ხელში ვერ ვგრძნობდი თავს კომფორტულად, რადგან იმაშდა რომ ჩემს ხელი არ იყო ეს და ეს იყო გამოწვეული ამ დარღვევებით. В какой-то момент я начала очень стесняться своего тела, вообще своей внешности. Мне стало казаться, что все не так, и как следствие отрицания себя вообще в принципе, мне кажется, я начала сильно перестала есть практически. Чем მეგობრებს რო ქონდათ პრობლემა იმასთან დაკავშირებით, რომ აი წონაში მოვიმატე და ჩემი საკუთარი მეგობარი ბავშვობიდან ხან რა დიეტას იცავდა, ხან რა დიეტას იცავდა, ხან რა ვარჯიშს აკეთებდა, რომ გამხდარიყო. და ჩემთვის უცხო იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ არ მქონია ეს პრობლემა და მე უკვე მე თვითონ რომ მოვიმატე. იმის მიუხედავად რომ მე ვთქვა დიდად მაგას არ შევუწუხები ვარ, გარშემომყოფებმა დაიწყეს ამაზე რაღაც კრიტიკა, დიდი ხნის უნახავ მეგობარს რო ხვდებოდი, მეუბნებოდა რომ ვაიმე როგორ გასუქდი, როგორ მოიმატე. В общем, я начала себя очень сильно ненавидеть за какой-то там проступок и очень сильно в себе сомневаться. И поэтому на каком-то физическом уровне у меня перестало возникать желание есть вообще. То есть я могла в день, за 3 дня я могла съесть 3 финика и думать: о боже мой, зачем я съела это? Зачем я съела 3 финика? ჩვენთვის დიეტა იყო მარტო ჩემი არა, ქალების დედაჩემის პრობლემებიდანაც გამომდინარე, რომ ბავშვებიდან უყურებდი და შენ თუ ცდილობს რაღაც სტანდარტებს მოერგოს, იმიტომ რომ მაგასაც საზოგადოება და გარემო აიწვლებს, რომ ესეთი უნდა იყოს თუ რაღაც და მეც ამას ვუყურებ. მეც არ მომწონს როგორ გამოვიყურები და რას მივმართო, ყველაზე მარტო გზას პოვობ, თქო ვიშიმშილო ან რაღაც. აი უფრო მაგათ ვთulica ემოციური მჭამელი ხარ, მე ემოციური მჭამელი ვარ. არიან და მე ვინც მაგალითად ვერ ჭამენ, როცა 500-ზე არიან, რაღაც აწუხებთ, არა მე ჭამ. და ხო, მაგ დროს განსაკუთრებით რთული იყო, იმიტომ რომ ემოციებზე ძალიან დიდი პრობლემა შემექნა მაგ დროს, ან ძალიან გაუწონასწორებელი ვიყავი და თან უჭმეობა უმეტეს ყველაფერს ანადგურებდა და მე ეს აისახა კიდე სხვანაირადაც. Мама, она там периодически подкидывала мне какие-то диеты. Вот, когда мне было, то есть там мне было лет, не помню, 14, наверное, да, наверное, 14, когда я поправилась. Вот, и мама нам все время китайская диета какая-то там, что-то еще, вот, там, не ешь после 6. При том, что мы занимались спортом, как бы гормональные все эти штуки, видимо, перестройки, они отразились на нас. სხვათა შორის თინეიჯერობის წლებში რაღაც ძალიან დიდი პრობლემა მქონდა საკუთარ გარეგნობასთან დაკავშირებით, ოღონდ ეგ საერთოდ არ შეეხებოდა წონას. იქიდან გამომდინარე, რომ ალბათ მოზარდის ფსიქიკა ყველაზე სათუთი რაღაცა არის. რაღაც გარემოებმა გამოიწვია ის, რომ ჩემმა ვიზუალმა ძალიან დამაკომპლექსა. და რაღაც ყოველდილით გაგვიძება და სარკეში ჩახედვა იყო ხოლმე შემზარავი და ძალიან დიდი დეპრესიის პერიოდი გამოვიარე, როცა გავიაზრე, რომ თავიდან სანამ საერთოდ ეგ პრობლემა გაჩნდებოდა, სარკეში რომ ვიყურებოდი, ვხედავდი ჩემ თავს ანფასში, ხო?
და მე უცებ რაღაც დაბადების დღის ფოტო გამომიგზავნა ჩემო მეგობარმა, სადაც ვიყავი პროფილში და რაღაც ძალიან დიდი შოკი იყო, რაღაც თან აი გარდატეხის ასაკში ცხვირო განსაკუთრებით იზრდება და უცებ ვაუ, მეთქი ეს რა არის და родители говорят, вот, там, ты не будешь нравиться, там, ты должна быть красивой. Какую-то чушь такую несли, я помню. Вот. Но я просто хочу, чтобы ты была красивой. Вот так. Я не знаю, откуда это берется. Потому что, мой папа далеко не худой человек. Недалеко, но как бы не стройняшка. დედა ჩემს უთქვამს და ჩემ დას უთქვამს ესე ძალიან ცალსახად და პირდაპირ რომ ცხვირის ოპერაცია გაიკეთე. და ძალიან ბევრი რაღაცა კონფლიქტი ყოფილა მაგასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ხო რა მაგაზრთან ვერ თანხმდები, ანუ კონფლიქტში მოვდივარ ცხვირის ოპერაციის გაკეთებასთან. იმიტომ რომ არ მინდა იყოს როგორიც არის. В какой-то момент я забеременела, и вообще это супер опыт, потому что он как раз заставляет тебя по-другому к себе относиться к себе более бережно. Вообще удивительно, что я смогла забеременеть, при том, что организм был очень истощен. ისტორიას მოვყვე, რომ მე ხვდები ადამიანს, ან რომელსაც სულ მეორეჯერ ნახულობ და ხვდები სიტუაციაში, სადაც ერთობით, ცხოვრობ, გემრიელად ხარ, კარგად ხარ და უცბად ადამიანი ხვდება სულ მეორეჯერ და ეუბნები წონაში მოიბადე. მე შეიძლება მე წავიდე და ვიტირო და ერთი კვირა აღარ ვჭამო და რაღაც დაუშავჭებდა რაღაც, რატო? ხო იცი რომ მაგანში, როცა იცი რა ტრიალებს, რა ფონი არის და როგორ სტერეოტიპები არის, სანამ ადამიანს რაღაცას ეტყვი, მაგ ხრივ ზოგს მართლა ფეხებზე კიდია, მაგრამ როცა იცი რომ იქ фоне არსებობს, გონი უფრო ფრთხილად უნდა იყო და Мне кажется, что то общество, в котором я сейчас вращаюсь, более-менее позитивно настроено вообще ко всем возможным человеческим проявлениям. თან საქართველოში საზოგადოება ყველაფერთან დაკავშირებით საშინელი წნეხის ქვეშ გამყონებს, მათი მზერა ქუჩაში, როგორ გიყურებენ, როგორ გელაპარაკებიან, როგორ გაკვირდებიან, ყველაფერი ეს იწვევს იმას, რომ შენ მერე უფრო და უფრო მეტი კითხვა გიჩნდება იმასთან დაკავშირებით, რომ განა ასე ცუდად გამოვიყურები, აი ეს კითხვა რო გაქვს და ხალხი, ქუჩაში ეხლა მithumetes განსაკუთრებით ხშირი არის ხოლმე იმის გამო, რომ თქვათ რაღაც კოჭებამდე კაბები და როლინგები და გრძელსახელიანი მაისურები არ მაცვია და მაცვია ისე როგორც მინდა და როგორც უფრო თავისუფლად ვგრძნობ თავს. ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ ხალხი გაუგნებული სახით მიყურებს, მაკვირდებიან და ჩემი სახლის წინ რაღაც ავტობუსის გაჩერებაზე ძირითადად რაღაც დღის საათებში ძალიან ბევრი ხალხია ხოლმე. და იქ აქეთ ამ ხარის ან კიბეზე უნდა ჩახვიდე და ახვიდე, იმიტომ რომ მიწის ქვეშაა. ან აი ამ ხალხის კორიდორში უნდა გაიარო. მან დგალოთ თუ მიწევს ხოლმე, შანსი არ არის, რომ ვიღაცამ რაღაც არ ჩაილაპარაკოს, ვიღაცის ცუდი მზერა არ მომხვდეს. Тоже период, когда я очень сильно похудела, точно. Я забываю все время об этом. В каком-то, не знаю, 8 что ли классе в Москве, где я жила, было модно очень, была прям модная анорексия. Вот, и мы с подружкой на пару перестали кушать тоже. ყველაფერი არის ჰოლივუდის ბრალი. რაღაც დაიწყო ალბათ, არა, ჰოლივუდის ბრალი არ არის ყველაფერი არის ადამიანის სუსტი ფსიქიკის ბრალი. არ ვიცი და ადამიანის წამხედურობის ბრალია ყველაფერი. კინოდან მოდის ჩემი აზრით პირველ რიგში ყველაფერი, რომ დაიწყო იმაზე ლაპარაკი, რომ აი მოდა და მერე ამ fashion business მოყვა ის, რომ აი გამხდარი და წვრილი გოგოები. არა, იქამდეც იყო ეგ, იმიტომ რომ ფილმებში გვაჩვენებდნენ სულ, რომ ლამაზი ქალი იყო, რაღაც ისეთი
формიანი, გამხდარი ქალი. Ну, мне хотелось бы все-таки местами стать потолще. Это не то чтобы идеал. Мне кажется, что наши комплексы вырастают от нелюбви. Вот. Точнее, я пришла к этому, когда сюда приехала. Вот. Я, например, себя никогда не чувствовала любимым ребенком. Вот. Ну, то есть, вот у меня есть сестра-близнец, и почему-то я всегда чувствовала, что ее любят больше, чем меня. И на протяжении всего моего детства я часто очень говорила фразу «никто меня не любит, никто меня не приголубит», а мой папа говорил, что так уже нельзя выражаться. Вот. И короче, ну, вот, действительно, и на меня вешали ответственность за сестру. Например, там, Аню сбила машина, я виновата. Там, типа, я не досмотрела. С Аней там еще что-нибудь случилось, опять я виновата. И, ну, как бы, я всегда чувствовала эту ответственность, и у меня еще всегда было такое, что я пыталась доказать, что, типа, я заслуживаю их любви. და მე მინდა ვუთხრა ყველა დედს და ყველა მამს, ვისაც რამე არ მოსწონს საკუთარ ვიზუალში და რამე პრობლემა აწუხებს ამ თავიანთ ვიზუალთან დაკავშირებით, რომ ყველანი ლამაზები ვართ და ყველანი თავისებურები ვართ. და ის სტანდარტები, რომლებსაც გვიწესებენ, არის მხოლოდ დაწესებული სტანდარტები, რომლებსაც უნდა შევებრძოლოთ. უნდა შევებრძოლოთ, არა იყოს ეგ სტანდარტები ვიღაც ადამიანებისთვის, უბრალოდ ამ სტანდარტებმა ჩვენზე არ უნდა მოახდინოს უარყოფითი გავლენა.